ამ ძროხებს რო მიჰყვები, მაჰყვები აქეთ, იქით. შენ გონებაში ხო არ ჩაბეჭდილი რომ იქნება რაღაცა საჭირო რაღაცა მცენარე იყოს და რაღაცა იყოს, რაც ჩანაფიქრი გაქვს გონებაში. მინდა თუ არ მინდა. აუცილებლად მაინტერესებს, რომ ის მინდა მოვჭრა და წამოეღო და დავამუშავო. მაგრამ ამ ძებნაში სულ სხვა რაღაცებიც აქ ხვდება. თუ გაამახვილებ ყურადღებას, არა? შეიძლება უფრო უკეთესი რაღაცა შეინიშნო და რაზედაც წასული ხარ, იმას მიატოვებ და იმას გამოიყენებ, უკეთესი რაღაცა რო შეგხვდა. 61 წელში დავამთავრე, საშუალო სკოლა იყო 10წლიანი. იმავე წელს ჯარში მიკრეს თავი ციმბირში. აბა ქართველები ვართ ეხლა იქა. ხო და ჩონგური ხო მქონდა ნანახი. ავდექი და ვუთხარ ბიჭებსა რომ მე შემიძლია გავაკეთო მეთქი ჩონგური მეთქი. ავდექი და ჩონგური გავაკეთე, გავთალე იქა. დაუყენე ყველაფერი რაც შეიძლებოდა და ხელიდან ხელში გადადიოდა მერე ეს ჩემი ჩონგური გაკეთებული. აი იქიდან დაიწყო აი ესეთ რაღაცების კეთება. დამაინტერესა და აი ვაკეთებ ახლა. ძალითა თუ ნებითა. რო ვაკეთებ არა, თითქოს და სიამოვნებს, ჩემთვის სიამოვნება არის. აი ხო ძნელი საკეთებელია, მაგრამ მე მსიამოვნებს, რავი ახლა ვიღლები მართალია, მაგრამ უქმად ყოფნა უფრო არ შემიძლია. ისევ აი ესეთ რაღაცის კეთება შემიძლია. და უფრო ვისვენებ რაღაცა, გონებას ვასვენებ. და ზოგს გონია რომ ეგ რა არისო კაცო, იოლად გასაკეთებელიო. არ არის იოლი გასაკეთებელი. ამას ეძახიან ყაპყატოს. ამას როცა ის სინესტე შეუვა გაზაფხულზე რო გათბება რა, აი ესე გადავჭრით. გადავჭრით, გადავღუნავთ და თვითონ ეყრება, აი. მე ახლა ამას ვასუფთავებთ. დამუშავების შედეგად მივიღებთ აი ესეთ იმას. ხო და სანამ ნედლია ვწნავ ამას. ეს ჯიბე მე გავუკეთე, მე მოიგონე. ბაზარში რო შევა არა, იმას ხო ხელში უჭირავს რაღაც პარკებია. იმ პარკებს მათავსებს აქა. ეს შეიძლება დაიცალოს იმ პარკებისაგან, მაგრამ ხო არის არა? რაღა ხელში ეჭიროს, აზირ აქ იყოს მოთავსებული, ეს უფრო სილამაზე არ არის? ხო, აი ეს არის. ალბათ რომელ საუკუნეში აკეთებდნენ ასეთ რაღაცას. პრიმიტიულად. ამნაირ იმას ნაკეთობას სტანოკზე ვერ გააკეთებ. იმიტომ რომ არ არსებობს ჯერ ისეთი დამუშავების სტანოკი, რომელიც აი ამას გააკეთებს. ვთქვათ, შეჭრილი, გამოჭრილი და ის რაღაც, ეს ყველაფერი ხელით უნდა გააკეთო. რობოტებს გამოუშვებენ და კაცს აღარ დასჭირდება ჩაქუჩი და ისა. ხისგან ყველაფრის გაკეთება შეიძლება, მაგრამ რო ერთი შეხედვით რო შეხედო, იტყვი რომ ამას არაფრის სილამაზე არ აქვს. თუ უზორი არ არის არა. სილამაზე არ ექნება. იმას უკეთესი ისა აქვს უზორი კუჟსა. გეგონება ფერადი ძაფით არის მოქცევილი. შეხედავ არა? აი გსიამოვნებს რა. ხედავ? ხედავ როგორ ჩახატული უზორებია. აი ეს. ეს არის სილამაზე. კუჟრი ხე იყო და მე მივეცე კალათის ფორმა. ამაში ერთი 30 კვერცხი თავსდება, 30 კვერცხი. ხო და ჩაალაგებ კვერცხებს და გაიტან ბაზარზე. ამაიღებ და მიასყიდი ვიღაცას. ეს არის კალათი. კიდევაც კარგია რომ ესე იგი ეს ზედმეტი გამონაზარდია, ეს ავადმყოფობა არის ხის წინა. მაგრამ შენ ხო იყენებ ამას რა? იმ ავადმყოფობას აცლი ხესა, უფრო უკეთესია.. რომ განთავისუფლდა აი მავანმყოფობიდან, ის ზედმეტი გამონაზარდი რომ მოაჭერია რა, ეს ხე განთავისუფლდა, მაგრამ შენ ხო გინდა რომ ეს გამაიყენო? აი მოვჭერი ამისაგან შეიძლება გამოვიდეს სამარილე. სამარილე გამოვა ამისაგან. მე რა უნდა დავატოვო ჩემ შვილებსა და შვილიშვილებს? რა დანატოვარი უნდა დარჩეს ჩემთან, ან ხელიდან, ან გონებიდან, ან რაღაციდან, ხო რაღაცა ხო უნდა დავტოვო არა? რით უნდა მომიგონონ მე რომ აი ეს პაპისგან არის დანარჩენი გაკეთებულიო და დანატოვარიო. ეს ხო მაინტერესებს მე სანამ ცოცხალი ვარ და როცა აღარ ვიქნებ ცოცხალი, ამას ვერც გავიგებ, არც გავიგებ და არც მაინტერესებს როცა აღარ ვიქნები და ხო და ამას ვცდილობ და ეს არის რა რომ სხვა მე არაფერ არ მაიძულებს. ვაკეთებ იმისთვის რომ აი ეს რაღაცა დარჩეს და მოსაგონარი იყოს. აქ რაღაცეები ჩანს. ბავშვების ნაკეთები აქვს რაღაცები.